1 1 1 2 3 1 1 2 3 1 1 როცა იუნკერებმა ორჯერ მოახერხეს გოლჩენები უკან დაბრუნების, საინტერესოა რომ რამდენ იარაღს ეტარებს ქართულ. აი ამ პოზიციებს იუნკერები 23-ში ერთეული ქართველისთვის მნიშვნელოვანი ადგილი უკავია, თუმცა ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანია და საამაყოა, რადგან ჩვენც ვატარებთ იმ გმირების სახელს, ჩვენც იუნკერები გვქვია, რომლებმაც ჩვენი ქვეყნისთვის თავი გასწირეს და დღეს სიმბოლურად მათი ხსოვნის საპატივცემულოდ გვექნება გარბენი 1921 მეტრი და ვთვლი, რომ ეს დღე და ზოგადად იუნკერები ჩვენთვის იმდენად საამაყონი არიან, რომ მათი გავლილი გზა უნდა იყოს ჩვენთვის მაგალითი, რომ ჩვენი არჩეული საქმე ვაკეთოთ ღირსეულად.